გამარჯობათ, მე ვარ ტუტო რატუას ადმინისტრატორი და ამ ვიდეოში გასწავლით როგორ დავამატოთ WordPress-ზე სიახლე. შევდივართ დეშბორდში. აი აქ. ან ვაძლევთ new post. აი აქ ვწერთ მასალის სახელს. აი აქ ტექსტს. აქ აირჩიეთ, შეგიძლიათ აირჩიოთ ვიზუალური რედაქტორი და HTML რედაქტორი. თუ გინდათ ვიზუალური ავირჩიოთ ახლა და აი აქ თუ გინდათ სურათის ჩასმა, შეგიძლიათ აქედან ატვირთოთ სურათი, ვიდეო, მუსიკა და ანიმაცია. მაგრამ ეს თქვენს FTP-ზე ადგილს დაიკავებს, ამიტომ თუ სურათის ატვირთვა გინდათ, ჯობს ატვირთოთ რადიკალზე, ხოლო ვიდეოსთვის YouTube-ზე. შევიდეთ რადიკალ.ru-ზე. და აქ აი ავტვირთოთ აი ესა სურათი. რომელიმე სურათი არ აქვს მნიშვნელობა ამ შემთხვევაში. თქვენთვის სასურველი, თქვენ აი აქ არის 6 ვარიანტი, უფრო სწორედ 10 და ავირჩიოთ აი მე-6-ზე. ეს არის HTML კოდი თავისი სურათის კოდით. დავაკოპიროთ და HTML-ში ჩავსვათ. აქ შეგიძლიათ აირჩიოთ სხვა, მაგალითად ტუტო რატოა. აი ვიზუალში გადავიდეთ და გამოჩნდა. ახლა დავწეროთ ტექსტი. და ახლა თუ გინდათ რომ ჩასვათ სრულიად ნახვა, ვაჭერთ აი ამას. Insert more tag. ვიზუალში ეს არის, ამას აწერია უბრალოდ more. აი აქ ჩავსვათ. და ვიზუალშიც გამოჩნდა რომ აქ არის. და ახლა გავაგრძელოთ ბეჭდვა. ახლა აქ შეგიძლიათ ჩაწეროთ, აირჩიოთ კატეგორიები. არის, იქნება აქ ჩამონათვალი ან დაამატოთ კატეგორია. აქ იყოს ესე და აი აქ ჩავწეროთ თაგები. ეს აუცილებელია. ჩავწეროთ მასალის სახელის მიხედვით და ტექსტის მიხედვით. მე აქ გამორთული მაქვს სხვა ფუნქციებიც, აი აქ screen option-ში შედიხართ და ნახავთ აი სხვადასხვა რაღაცეებიც არის, დამატებითი ველები, სლაგები, ავტორები და ასე შემდეგ. მე ესენი არ მჭირდება, შეგიძლიათ არც თქვენ გამოიყენოთ და დავამატოთ ასე. თუ გინდათ რომ ნახოთ, აი აქ დააჭერთ პრევიუს და თუ არ მოგეწონებათ და რაიმეს შეცვლა მოგინდებათ, მაშინვე შეცვლით და ტყუილა აღარ დაამატებთ მასალას და მერე არ შეცვლით. ახლა აი დავამატოთ, ან შეგიძლიათ შეინახოთ და სხვა დროს დაამატოთ. დავაჭერთ ამას submit for review.. ან შეიძლება ეწეროს publish. გადავიდეთ პოსტში. უკაცრავად შემეშალა. გადავიდეთ საიტზე. და აი როგორც ხედავთ დაემატა. აქ არის აი აქ more თაგი, მარტო ეს ტექსტი გამოჩნდა, გადავიდეთ სრულიადში და დაემატა აი ეს ტექსტიც. ეს ვიდეო კურსი ამით დასრულებულია, თუ რაიმე შეკითხვა გაგიჩნდება, ჩემ მობრძანდით საიტზე.